ახალქალაქში საკრებულოს თავმჯდომარისა და გამგებლის გადაყენება მოითხოვეს. ქალაქში დღეს აქცია გაიმართა. ადგილობრივები თვითმმართველობის წარმომადგენლებს ერთკვირიან ვადას აძლევენ და ამბობენ, რომ არჩევნების შედეგების მიუხედავად ახალქალაქში ადგილობრივ ხელისუფლებაში კვლავ ვანო მერაბიშვილისა და მიხელ სააკაშვილის კადრები რჩებიან. დღევანდელ აქციაზე იმყოფებოდნენ ქართული ოცნების წევრები გოგლა ჟვანია და ბეჟა გუნავა. მოსახლეობის მოთხოვნას გამოხმა მოეხმაურა საკრებულოს თავმჯდომარე ჰამლეთ მოვსესიანი, რომელიც ამ ეტაპზე გადადგომას არ აპირებს. Thank you.